სამეთ ყველას პარლამენტის უმცირესობის წარმომადგენლებს მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე შევიდა დღეს საქართველოს პოლიტიკური პროცესი პარლამენტი გუშინ პირველად აღიარა უმრავლესობამ რომ მიუხედავად Raval Quiriani, da Raval Tuiani processes a Helebis Dagrehuis, Halkis Dabatibrebis, Tacherebis, Romlis Punxia, the Mizani, Osabol Jabshi, Ertiram, Sakartoshi, Constituzuri processes a Mokiraeba, Constituzi Shetsla, Asichmis Mupoeba, Mat. Ეს ასიხმა ვერ მოიპოვეს და მათ არ აქვს საკმარისი ხარდაჭერა პარლამენტის შიგნით, რათა ერთპინულად შეცვალონ კონსტიტუცია. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დეპუტატები, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ოჯახის წევრები დაკითხეს, თქვენი საპარლამენტო ბიუროს ხელმძღვანელები დაიჭირეს, თქვენი უახლოესი თანამებრძოლები და აპატიმრეს ან გირაოთი გაუშვეს ან დააშინეს ან პროვოკაციები მოუწყეს არ გატყდნენ მე ვიცი რომ ფულადი თანხების შემოთავაზება იყო და მიხვდნენ ისინი რომ ჩვენ არც თავრობაში არ ვიღებდით ფულს და არც ოპოზიციაში არ ავიღებთ ფულს და იაშა შერვაშიძეები ჩვენში არიან ძალიან ცოტანი შეიძლება იაშა შერვაშიძეს დაუჭიროს შვილი და დააშინო, მაგრამ იაშა შერვაშიძე არის ცალკეული ელემენტები. Და საქართველოს პარლამენტის უმცირესობა ეს არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური ჯგუფი ნაციონალური მოძრაობის, რომელიც არ იყიდება, რომელიც არ შინდება და რომელიც ხელების გრეხვაზე რეაგირებს მხოლოდ მეტი სიმტკიცით, მხოლოდ მეტი პოლიტიკური გამძლეობით. ამავე დროს მე მგონი ჩვენთვის სრულიად ნათელია რომ ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე ჩვენ გვიდა თანამშრომლობა და მე მინდა უთხრა პრემიერ-მინისტრსაც და უმრავლესობასაც. ჩვენ კონსტიტუცია საჭიროებს დახვეწას. მე ვფიქრობ გუშინ ვენეციის კომისიის თავმჯდომარემ ნათლად თქვა მათ შორის პრეს კონფერენციაზე რომ არანაირი აუცილებლობა ახლა ასეთ ცვლილებების არ არის. Მაგრამ როცა იქნება ამ ცვლილებების აუცილებლობა, ეს უნდა მოხდეს 150 ხმით და არა 100 ხმით. Თუ არის კონსტიტუციური ცვლილებები, ყველამ ერთად გავაკეთოთ ეს ცვლილებები და არა ცალკე აღებულმა, რომელიმე ფრაქციამ, ჯგუფმა და მოსყიდულმა, დაშინებულმა, გადათრეულმა. Აი როგორ ძვერავს რომ მოიტაცე მოწინააღმდეგის ხიდან და რომ გადაათრე მეორე მხარეს. Გაკოჭილს და პირში ჩვარჩადებულს, აი ესე ჩვენ გადაწყვეტილი დეპუტატებით გადაწყვიტეს სამსაკითხის გადაწყვეტა. საკმარისი მზვერეები ვერ გადაიყვანეს. ამიტომ ჩვენ გვინდა ეს თანამშრომლობა და მოდით გავხსნათ საპარტიო საკონსტიტუციო დისკუსია. დავხვეწოთ ჩვენი კონსტიტუცია 150 ხმით ვიმუშაოთ და მე დარწმუნებული ვარ ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე იმიტომ რომ ქვეყანაში არ უნდა იყოს ქაოსი, კრიმინალმა არ უნდა გაიმარჯოს. Ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ქვეყანა, უნდა შევინარჩუნოთ ქვეყნის პოლიტიკური კურსი და სუვერენიტეტი. Ჩვენ შევძლებთ, რომ 150 ხმიან კონსენსუს მივახციოთ კონსტიტუციის ცვლილებაზე. Მაგრამ ეს იქნება სხვა ტიპის ცვლილება და არა ისე, რომ ბათუმის საკრებულოს შიდა ინტრიგებით გადაწყვიტეს, რომ მოკლან ბათუმი და გაანადგურონ ეს ქალაქი, საქართველოს სიამაყე. ქუთაისიდან პარლამენტის გადატანაში გადაწყვიტეს, რომ დაკლან ქუთაისი და ისევ მკვდარ ქალაქად აქციონ ის როგორც 90-იანებში. Თბილისში კრიმინალების გამომშვებით გადავაქციოთ თბილისი ახლა მკვდარ ქალაქად როგორც გვემუქრებოდნენ 2009 წელს და ახლა ხელები გაიხსნათ რომ განახორციელონ ეს მუქარი ეს არ არის ის გზა რომელსაც უნდა დავადგეთ ჩვენ გვჭირდება ყველამ ერთად ვიმუშაოთ იმაზე რომ სიტუაცია გამოჯობესდეს და არა გაუარესდეს და გაუარესების მეთოდებით რაღაც მივაქციოთ ამიტომ მე ვფიქრობ რომ შევეთ კვირაში მე მაქვს თვითონ პარლამენტში გამოსვლა. Დაახლოებით. Და
მე მინდა რომ ეს გამოსვლა არ იყოს კონფრონტაციული. მინდა რომ ეს იყოს კონსტრუქციული და დებატებიც იყოს კონსტრუქციული, იმიტომ რომ ეს არ არის მორიგი ტრიბუნა რომ ჩვენ ერთმანეთს ნიშანი მოუგოთ და ხელები დაუგრიხოთ ან ვეჩხუბოთ ან ერთმანეთს გავიწვიოთ პირიქით. იქნებ მონახოთ რაღაც საკითხებზე საერთო ენა. ყველაფერზე ვერასოდეს ვერ მონახავთ, იმიტომ რომ უმეტეს საკითხებს ჩვენ შეხედულები განცხადდნენ როგორც სადა დედამიწა, მაგრამ მე მგონი ის რომ ჩვენი ქვეყანა უნდა შევინარჩუნოთ, ამაზე ჩვენი შეხედულება არ განცხადდება ნამდვილად ერთმანეთსგან.